წუხანდელი დღე იყო და ღამე იყო საკმაოდ ისეთ ხმაურიანი, რასაც მოყვა კიდეც შეფასებები, არაერთი პირია დაკავებული, მათ შორის ბატონი გოგი ჩახუნაშვილი, ასევე იადა არახველიძე და არაერთი პირი, რომელსაც ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა სოციალურ ქსელში, მათ შორის მათი ცნობადობიდან გამომდინარე. Აი თქვენ რის თქმა შეგიძლიათ აი დღევანდელი სურათის გათვალისწინებით, მათ შორის იმ შეფასებების, რომელიც ისმის საზოგადოების მხრიდან ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ეს ყველაფერი არის იმის გაგრძელება, რაც ქვეყანაში ხდება ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში, როდესაც ხელისუფლებას სხვა გზა არ აქვს გარდა იმისა, რომ გაამკაცროს სიტუაცია და შესაბამისად შეზღუდოს ყველანაირად ადამიანის გამოხატვის თავისუფლება და მიიტაცოს ძალაუფლება. შესაბამისად ამის ფარგლებში მას სჭირდება რომ დათესოს შიში და დაიჭიროს რაც შეიძლება მეტი ადამიანი. ოღონდ აქ უნდა გავითვალისწინოთ რომ ყველას ვერ დაიჭერენ. თუ ასე ვთქვათ, ერთ ადამიანს იჭერენ, იმედი აქვს რომ 10000 შეშინდება. შესაბამისად მაგიტომ არის რომ შეიძლება 100000, 200000 ვიყოთ ჩვენ ქუჩაში, მაგრამ დაიჭირენ რაღაც მცირე ნაწილი, რომელიც რა თქმა უნდა ჩვენთვის მტკივნეული არის, ჩემთვის მაგალითად ახლა მამა ჩემის დაჭერა ნამდვილად მტკივნეულია, თუმცა ეს არის იმ ფართო სურათის ნაწილი, რაც არის ხელისუფლების სტრატეგია. აქ ჩვენთვის გასათვალისწინებელი ის უნდა იყოს, რომ ჩვენ პირველ რიგში ავირჩიოთ ჩვენი სტრატეგია და არ ვიყოთ სულ რეაქციონისტულ პოზიციაში. ჩვენი მიზანი უნდა იყოს, რომ პირველ რიგში ძალაუნებურად ვინც ასხავს ხელისუფლების პროპაგანდაზე წყალს, იმათმა პირში წყალი ჩაიგუბონ ცოტა ხანი, რომელიც ხელისუფლების გარდა ვინმე სხვა საბრალებს ამ ადამიანების დაჭერას, იმიტომ რომ თქვენ ახლა ვიდეო კადრები რაც გინახავთ ახლა დაკავების, უბრალოდ რის გამოც დააკავეს ადამიანები, ხედავთ რომ იქ ძალადობრივი ქმედებები არ ყოფილა და აქედან გამომდინარე ჩვენი თანამოაზრე ან თანამებრძოლიც კი შეიძლება ძალაუნებურად წყალს ასხავდეს ხელისუფლების პროპაგანდაზე, როდესაც ამ ადამიანებს მოძალადეებს უწოდებს, რა ვიცი, კონკრეტულ რაღაც ამ პრეზიდენტის სასახლის ღობის საქმეზე რაღაც კონკრეტულ აჯანყებას ან რაღაცას არ ქმევდეს და აქედან გამომდინარე ჩვენ თავში უნდა ვეძებოთ პირველ რიგში პრობლემა, ჩვენ უნდა დავდგეთ ერთ პოზიციაზე. ეხა ყველაზე მეტად რაც ჩვენ გვჭირდება არის ის, რომ ჩვენი მხარე გაერთიანდეს. ეხა თუ ხელისუფლებას ამ 4 ოქტომბრამდე ქონდა სტრატეგია, რომ მარტო ემუშავა თავის ამორჩეველზე, რაც იმას ნიშნავს, რომ სხვადასხვა პროპაგანდით ტვინი გამოელაყებინა და რაღაცები ევროპაზე ელაპარაკა, ეხა არის სამიზნეში ამოღებული ჩვენი მხარე, როდესაც ისინი მუშაობენ რომ ჩვენ დაკავები საფუძვლებთან დაკავშირებით. ეს ადამიანები დარწმუნებული ვარ, რომ ის განწყობა რო არ იყოს, რაც ეხა ამჟამად არის და სამწუხაროდ დახლე ჩამიმდინარეობს ჩვენი მხარის, ამდენ ადამიანს ვერ დააკავებდნენ და იმის მჯერა მე რომ თუ ერთად დავდგებით და კონკრეტულ ამ პროპაგანდისტულ ნაბიჯებზე არ წამოვეგებით და არ დავიწყებთ იმაზე ტირილს, რომ ესენი რუსები არიან, რუსული სპეცოპერაცია ჩაგვიტარეს, თუ ჩაგვიტარეს რაღაც სპეცოპერაცია, ჩვენ მინიმუმ არ უნდა ვიყოთ ამ სპეცოპერაციის ნაწილი და ეხა ყველა ადამიანი ვინც იმაზე წუწუნებს, რომ 4 ოქტომბერს ვიღაცამ რაღაცა ისე გააკეთა, რომ ხელფეხი გაუხსნა, მაშინ ამ ბრმა და აქამდე ეს ბოლო 3 წელი არაფერი არ უნახავს ამ ქვეყანაში. შეიძლება უკანაც გადავიდეთ, მაგრამ ეს ბოლო 3 წელია გამკაცდა, ხო? მაგალითად, მე ქუჩაში ძირითადად უფრო აქტიურად დავიწყე გამოსვლა მას შემდეგ, რაც უკრაინაში შეიჭრა მეორედ რუსეთი. ფართომასშტაბიანი ომი დაიწყო უკვე და იმის შემდგომ გვინახავს ჩვენ არაფრისთვის დაკავებული ხალხი, გვინახავს სუფთა ქაღალდებზე დაკავებული ხალხი, რომელსაც ხო, აი ეს კადრებიც გადის ახლა იაჩანს აქ თუ არ ვწდებით არახველიძე. კი ბატონო, ვის იდენტიფიცირებაც შეძლეს ყველა დააკავეს, ხო? აქედან გამომდინარე ამას ანუ არაფერი ახალი ამაში არ არის, ხო? აი კოტე მიზანს რას ხედავთ აი ამ პროცესში თქვენ ახსენეთ აი რუსული სპეცოპერაციის საკითხი როგორ ფიქრობთ ეს თქვა რაღაც წინასწარ კიდევ უფრო მეტ ახსნა განმარტებას საჭიროებდა იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში ყველა სცენარისთვის საზოგადოება რომელიც ესე გაიზარდა თქო და ერთი წელი გავიდა უკვე ყველაფერს შეგუებული იმ თვალსაზრისით რომ ყველა მეთოდი გამოყენებული არის გამოყენება შეიძლება ყოფილიყო ამ პერიოდის განმავლობაში ანუ არ უნდა იყოს ამგვარად მოწყვლადი ანუ თქვენი აქცენტი ამგვარად მოწყვლადი შეიძლება თქვენი მხარე იყოს რა თქმა უნდა როდესაც რაღაცა ასე ვთქვათ
იმედები გააქვს და მე ეს იმედები გიცურდება, შესაბამისად შეიძლება ეს იყოს შენთვის პრობლემა, რომ ასე ვთქვათ, რაღაცა დაიწყო განტევების ვაცის ძებნა. Რა თქმა უნდა, ეს ბუნებრივი რეაქცია არის და ბევრ ადამიანს ჰქონდა იმის იმედი, რომ 4-ში იქნებოდა რაღაც ძირეული ცვლილება. ეს ცვლილება რო არ დადგა, მერე ადამიანები ეძებენ განტევების ვაცს და შესაბამისად ჩვენ ისე არ უნდა მოვექცეთ, რომ ხელისუფლების ასე ვთქვათ, თამაში ვითამაშოთ, ხო? ეს არალეგიტიმური ხელისუფლების, მით უმეტეს ჩვენ თუ ვამბობთ, რომ ხელისუფლებას აქვს უზურპირებული ძალაუფლება, ის აკონტროლებს ყველა ასე ვთქვათ, ხელისუფლების შტოს, როგორც არის საკანონმდებლო, აღმასრულებელი, სასამართლო ხელისუფლება, უბრალოდ ერთ ადამიანს ემორჩილება, ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, და ყველა მიცის მისი სახელი და გვარი ვის ემორჩილება ეს მთლიანი სისტემა. ამ შემთხვევაში ჩვენ მოქალაქეებმა უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, რომ ეს ხელისუფლება, ასე ვთქვათ, გაუშვათ და ძალაუფლება დაბრუნდეს კონსტიტუციის ჩარჩოში. თუ ვინმემ რევოლუცია და გადატრიალება მოაწყო, ეს უნდა ვთქვათ, რომ ეს არის რუსული ოცნება იქიდან გამომდინარე, რომ კანონის ჩარჩოებიდან საერთოდ გასული არის, ვისაც უნდა ისე მიუყენებს კანონს, რომელ კანონსაც უნდა იმას მიუყენებს, ან დაელოდება, რომ მაგალითად ვიდეო მტკიცებულება, მაგალითად გელას ხასაიას საქმეზე აღარ იყოს და შესაბამისად მე უთხრას, რომ აგერ შენ ამ ადამიანს ხელი მოტეხე და მე ჩვენ უნდა ვამტკიცოთ, რომ არ მოგვიტეხი არავის ხელი, ან ვიღაცამ დაგაბრალოს, რომ სპილო ხარ და მე უნდა ამტკიცო, რომ არ ხარ სპილო. შესაბამისად, როდესაც ესეთი სიტუაცია, ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენ ხელში არის ავიღებთ თუ არა ძალაუფლებას და ადამიანები ჩვენ მხარეს რაც უფრო ერთიანი იქნებიან, მით უფრო მეტი შანსი იქნება გამარჯვების, რაც უფრო მეტად დავიყოფით, მით უფრო დიდი პრობლემები შეგვექნება, იქიდან გამომდინარე, რომ გახანგრძლივდება ეს ყველაფერი და ხელისუფლება მიაღწევს იმ მიზანს, რაც აქვს, ხო, რომ გაცხადებული აქვს, რომ წადით ამ ქვეყნიდან და დატოვეთ ის ხალხი, ვინც ან კონფორმისტი არის, ან კომფორტულად გრძნობს ახლა რუსული ოცნების ხელებში. დაყოფის საკითხი კიდევ უფრო მეტად საგრძნობი არის 4-ის შემდეგ, სხვა შემთხვევაში თქვენ გარკვეულ დროს არ დაუთმობდით ამაზე საუბარს, რომ ეხლა სამუშაო არის შიგნით, ხომ, იმ ჯგუფებთან. მანამდეც ჩვენ მხარეს იყო სამუშაო. რომელსაც ეხლა უკვე რომელიც არის სწორედ ეხლა ხელისუფლების ადრესატი, ხო, თუნდაც აი მასალებით და ასე შემდეგ. კოტე, თქვენ როგორ შეხვდით მამა თქვენთან დაკავშირებით, აი თუნდაც იმ მოწოდებებს, რაც არის სოციალურ ქსელში, მე რამდენიმე წავიკითხე, ერთი იყო ამირან გამყრელიძის, რომელიც ხელისუფლებას მიემართავს და ეუბნება, რომ გამოსავალი ჩიხიდან მან უნდა მოიძიოს, იმიტომ რომ ის არის სწორედ ხელისუფლება და ესკალაცია არ უნდა შედიოდეს მათ მიზანში. კიდევ ერთი არის ბატონი თემურ მიქელაძის მოწოდება, რომ ის არის მზად რო თავდებში ჩაუდგეს დაკავებულ კოლეგას გოგი ჩახუნაშვილს, არაერთი ექიმის გამოხმაურება ვრცელდება და შესაბამისი დახასიათებაც მამა თქვენის და აი შემდეგ პროცესს როგორ ხედავთ თქვენ? პირველ რიგში ჯერ კიდევ სანამ მამა ჩემი თავისუფალი იყო და გიორგი ახობაძე იყო ციხეში, კონკრეტულად ჩემთვის ბევრს მოუმართავს, რადგან მათზე უფრო აქტიური ვიყავ ჩემს კოლეგას, რომ რა შეიძლება გავაკეთოთ, რომ მაგალითად გიორგის მივეხმაროთ, ამ შემთხვევაში მამა ჩემზე არ ვამბობ გიორგი ახობაძეზე და მე ყოველთვის ეუბნებოდი, რომ ხმა უნდა ამოვიღოთ პირველ რიგში. ჩვენ თუ სამედიცინო საზოგადოებას აქვს ძალიან დიდი წვდომა ზოგადად მოსახლეობაზე, ძალიან ბევრ ადამიანსთან აქვს უშუალო კავშირი და არა მაგალითად სოციალური ქსელით კავშირი და შესაბამისად ეგრეთ წოდებული აზრის ლიდერები არიან რაღაც გარკვეულ საკითხებში და შეგვიძლია ჩვენ ეს გამოვიყენოთ ქვეყნის სასიკეთოდ, რაც იმას ნიშნავს, რომ ქვეყანა გავაკეთოთ ყველაფერი, ხმა უნდა ამოვიღოთ ყველამ, გაცილებით უფრო თამამები უნდა ვიყოთ ჩემი აზრით, ვიდრე დღეს ვართ და უნდა შევძლოთ ყველაფრის ცხადად თქმა. არ უნდა ვეცადოთ იმას, რომ არც წვადი დავწვათ, არც შამპური, თეთრზე უნდა ვთქვათ, რომ თეთრი არის, შავზე უნდა ვთქვათ, რომ შავი არის და შესაბამისად ჩემი ღრმა მწმენით, თუ ჩვენ ამას შევძლებთ, რომ ასე ვთქვათ, ეს ბარიერი გადავლახოთ, საბჭოური ბარიერი, რომ ექიმი აპოლიტიკური უნდა იყოს და ასე შემდგომ, ექიმი აპოლიტიკური უნდა იყოს ჩემი აზრით, მაშინ, როდესაც შენი პაციენტი მოვა შენთან, თორე იმის გარდა რა სილაპარაკებ, ეს პირიქით შენი მოქალაქეობრივი ვალი არის და ძალიან ბევრი წინააღმდეგობის ისტორია, პორტუგალით დაწყებული მაგალითად, რომელიც დიქტატურაში იყო, იურისტები და ექიმები იყვნენ პირველები, რომლებიც ასე ვთქვათ,
ხმამაღლა აჟღერებდნენ წინააღმდეგობის გზავნილებს და გაცილებით უფრო ეფექტური არის ამ ადამიანების მიერ ნებისმიერი გზავნილის გაჟღერება, ვიდრე ნებისმიერი პოლიტიკოსის მიერ. ეს ნებისმიერ ქვეყანაში ეგრე არის, მაგრამ ჩვენ ქვეყანაში განსაკუთრებით, როდესაც სამწუხაროდ ოპოზიციის მხარეს მყოფ პოლიტიკოსებს საკმაოდ დაბალი ნდობის ხარისხი აქვს სხვადასხვა მიზეზის გამო, ხელისუფლების დამსახურებაც ამაში ბევრი არის, რომელსაც ასევე ჩვენი მხარე არ აკლებს და შესაბამისად აქაც ხელს უწყობს ოპოზიციის მეტ დისკრედიტაციას, ზოგი ოპოზიციური პარტია და ლიდერი თავის თავსვე უწყობს ხელს, რომ დისკრედიტირდეს, მაგრამ ხო, დაუბრუნდები ისევ იმას, რომ ექიმებს გვაქვს ძალიან დიდი ძალა. ჩვენ პირველი რაც მოგვეთხოვება და მაშინ ახლა საჯაროდ გავცემ ყველას პასუხს, მაშინ ამას პირადში უწერდი და ეხა არ მოუწერიათ, მაგრამ საჯაროდ ვიტყვი, თუ რაიმე გინდათ, რომ მამა ჩემს ან ნებისმიერ პოლიტიკურ ტყვეს დაეხმაროთ, ხმამაღლა უნდა ილაპარაკოთ ის სიმართლე, რაც საქართველოში ხდება. ის უნდა ილაპარაკოთ, რომ რუსეთი არ არის აქ აუცილებელი, რომ ტანკით შემოვიდეს, ტანკით შემოსვლა არ არის საჭირო, თუ აქ სასამართლო წაგართვა, თუ აქ წაგართვა ადამიანის ფუნდამენტური უფლებები, თუ არჩევნები გაგიუქმა, თუ სამართალი ამ ქვეყანაში არ არსებობს, ამ შემთხვევაში ეს არის რუსეთი. ოღონდ საქართველო იქნება რუსეთის ყველაზე ცუდი ვარიანტი, იმიტომ რომ რუსეთში ეხა კონკრეტული ეკონომიკური რაღაცას თავისი პლუსები აქვს, რის გამოც შეიძლება ვიღაცება ფინანსური სარგებელი მაინც ნახონ. საქართველო თუ დემოკრატიული ქვეყანა არ იყო, აქ ფინანსური სარგებელიც უფრო ნაკლები იქნება და უფრო იქნებით ჩეჩნეთი, ვიდრე ან ბელორუსი ან რუსეთი თვითონ. აქედან გამომდინარე, მე ყველას მოუწოდებ, ჩემს კოლეგებს პირველ რიგში, რომ უფრო ხმამაღლა ამოიღონ ხმა. თქვენი პასუხი ეს არის მათ შორის? ჩემი პასუხი არის, რომ უფრო თამამები უნდა იყვნენ. უფრო თამამები უნდა იყვნენ ნებისმიერი კოლეგა და უფრო მკაფიო გზავნილები, ჩემთვის უფრო კარგი მოსასმენი იქნება და არა მარტო ჩემთვის. იმიტომ რომ ხარდაჭერა ნებისმიერ შემთხვევაში ხარდაჭერა ნებისმიერ ვარიანტში არაფერი არ უდგას წინ რომ გამოაცხადონ და ასე ვთქვათ, ეს რა თქმა უნდა ჩემი ოჯახისთვის დიდი დახმარება იქნება, მაგრამ ეხა აქ მარტო ჩემ ოჯახზე არ არის, ხო საუბარი. ძალიან ბევრი პოლიტიკური ტყვე არის, რომელიც ვიცით, რომ ზოგი ქაღალდის სროლაზე, ზოგს ვიღაცა ნაცემი ადამიანი ჩაუდეს, ზოგს ნარკოტიკი ჩაუდეს და შესაბამისად ეს ადამიანები ელიან ჩვენს დახმარებას. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც უკვე 5 ექიმი ყავთ დაკავებული თუ რამდენი ყავდათ? 4. ნუ რამოდენიმე ექიმი ყავთ უკვე დაკავებული, კაცმა არ იცის შემდეგს ვის დააკავებენ და შესაბამისად ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ გვერდში დაუდგეთ ერთმანეთს. ხო, სხვა ამ ხრივ მე ვერაფერს ისეთ განსაკუთრებულს ვერ დავამატებ. დიდი მადლობა, კოტე. მადლობას გადაგიხდით სტუდიაში მოსვლისთვის და